მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით თბილისის ზღვიდან. მე და ჩემი მეგობარი გიორგი ვითევზავებთ დღეს სპინინგით, ხელოვნური სატყუარების გამოყენებით და ვეცდებით რომ დავიჭიროთ ქორჭილა. დღეს ვითევზავებ ფანატიკის ბრენდის სილიკონებით. სხვადასხვა ვარიანტები აქვს წამოღებული, ერთ-ერთი გამორჩეული არის პავუკი, ანუ იგივე ობობა და მინდა რომ ვცადო ამ სატყუარით, დავიწყო და დავასრულო, მხოლოდ ამ სატყუარაზე ვითევზაო, რომელიც წარმოდგენილი არის ონლაინ მაღაზია LTFishG-ზე, არა მარტო ეს მოდელი, ძალიან ბევრი სხვადასხვა აქსესუარი სათევზაო. Შეგიძლიათ გადახვიდეთ ეკრანზე მოცემულ მისამართზე, ასევე ვიდეოს ქვევით აღწერაში არის და ნახოთ ძალიან ბევრი სხვადასხვა სათევზაო აქსესუარი. ბევრი რო არ გავწელოთ, ეხლა გეტყვით პატარა 2-3 სიტყვას აღჭურვილობის შესახებ და სწრაფად დავიწყოთ თევზაობა. ხო, თქვენ აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, ვისაც ჯერ კიდე არ გაქვთ გამოწერილი, გააქტიურეთ ზარზღლაკი და დავიწყოთ. დღეს ვითევზავებ აი ესეთი მოდელით უკრაინული ბრენდი Azura, მოდელი Kenshin 2024 წლის ვერსია, 71 გრამი წონაში, საკმაოდ კარგი მსუბუქი, სოლიდი წვერით. კოჭა Daiwas 2000-იანი ზომის რეგალი, ესეც ახალი 2024 წლის ვერსია არის. წნული მაქვს გამოყენებული Daiwas ბრენდის დურასენსორი და რა თქმა უნდა მონტაჟი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის. პირველ რიგში ფლუოროკარბონის სადავე დაახლოებით 40 სმ-ის სიგრძის 0.18 მმ ზომაში და აი ესეთი მონტაჟი. კარაბინი, მასზე წამოცმული ნემსკავი ოფსეტური აუცილებლად რომ ქვევით ფსკერზე არ გამოვედოთ ბალახებს და ხეებს და ასე შემდეგ. აუცილებლად გვაქვს ესეთი მსხლის ფორმის სიმძიმე ჯიგრიქს ვეძახით და რა თქმა უნდა წამოცმული სატყუარა ნემსკავზე. ეს არის ფანატიკის ბრენდის ობობა, იგივე პავუკი 007 ფერში. 1.5 ინჩიანი ვერსია. გავუშვათ სათევზაო წერტილში. ხო, სიმძიმე გვაქვს 2.7 გრამი. ჩავაგდეთ. ველოდებით რომ ფსკერზე ჩავარდეს ჩვენი სატყუარა და შემდეგ ანიმაციით ვიწყებთ გატარებას. ჩავარდა. ახლა გავასწოროთ ჩვენი წნული, მაქსიმალურად დავჭიმოთ და გამოვატაროთ. ორი პატარა წამოხტუნება, პაუზა. როგორც მუცელს იკეთებს წნული ნიშნავს რომ ფსკერზე მივიდა და შესაბამისად ისევ ვიწყებთ გატარებას. ორი გამოტარება, პაუზა. ველოდებით რომ მუცელი გაიკეთოს, კი ბატონო და ისევ გამოტარება. ეს არის სტანდარტული კლასიკური გატარება, რომელიც ნებისმიერ დამწყებ სპინინგით შეგიძლიათ გამოიყენოთ. საკმაოდ შედეგიანია, თევზის ყურადღება საკმაოდ იქცევს, შესაბამისად შეგიძლიათ ასე დაიწყოთ. ჩვენ ახლა სატყუარას ვატარებთ დაბალი წყლიდან სიღრმეში, რაც იმას ნიშნავს, რომ აი ამორტყმის შედეგად სატყუარა კიდევ უფრო დიდხანს მოცურავს ფსკერისკენ და თევზისთვის რატომღაც ხანდახან არის ისეთი შესამჩნევი ვარიანტი და უფრო მოსწონს ასეთი ტიპის გატარება, როდესაც დაბალი წყლიდან სიღრმეში ჩაგაქვს სატყუარა. ნაპირთან როცა დგახარ ფიზიკურად ვერ გააკეთებ თავისთავად ამას, იმიტომ რომ ღრმა წყლიდან ნაპირისკენ მიგაქვს. ნავის შემთხვევაში ეს შესაძლებელია და ხანდახან ძალიან კარგად მუშაობს კიდევაც. ბიჭო, რა ვიცი, მიფიქრე, დიდი ხანია ყაყალები აღარ გამიახმარებია და შუკა. მართლა? ეს ავარაუდოდ ქარიყლაპია კი. ყოველ შემთხვევაში ისე იბძვის. არა, ქორჭილა. რაღაც უცნაურად იბძოდა. მოდი ქორჭილებს. ესეთი. კარგად აქვს აღებული. ესეთი ქორჭილებს. აი, ესეთი. გავუშვით. მეგობრებო, ჩვენ გვაქვს ესე იგი ეგრეთ წოდებული ეხოლოტი, fish finder-ი, ქართულად საძიებო თევზისთვის, არ ვიცი როგორც კიდესით არქვით. გემაცხავე. აი ესე. მოკლედ ხედავთ წყალში რა ხდება, მაგალითად რომ აგიხსნათ, ესე იგი აი ხედავთ ალბათ წყალში გვაქვს ჩაშვებული ეგრეთ წოდებული ეს ეხოლოტი საძიებო, რომელიც სკანირებას უკეთებს აბსოლუტურად ყველაფერს. მაგალითად გვიწერს რა სიღრმე არის, 5.7 მეტრი არის აი აქ სადაც ხარ ჩვენ ვდგავართ და სად ჩაგდებული არის ეს საძიებო, ზუსტად ეს არის სიღრმე. ასევე გვიჩვენებს თუ როგორი ფსკერი არის, მაგალითად აი ფერის მიხედვით ხვდებით, მაგალითად შლამი არის, თუ ესეთი ქვიანი მყარი არის და მოკლედ ყველაფერს გვიჩვენებს დეტალურად. ასევე ფსკერზე ბალახი არის, რამე ჩაძირული ხე არის, ყველაფერს გვიჩვენებს. და რაც მთავარია, რა თქმა უნდა, თევზის
რაოდენობას, ზომას და რომელ ესე ვთქვათ ფენაში დგას თევზი. აი მაგალითისთვის არის ზედაპირზეც შედარებით და შუა წყალშიც. სიღრმისკენ ნაკლებად. ამ შემთხვევაშიც ჩვენ ზუსტად ასე ვაკეთებთ. ანუ ესე იგი ნაპირიდან მოგვაქვს სიღრმისკენ და უფრო დიდხანს მოძრაობს ჩვენი სატყუარა. შესაბამისად, სადღაც აი აქ ხვდება შუა წყალში ჩვენი სატყუარა და ზუსტად ამ დროს არის შეტევა. ჩვენ ახლა რომ გავატაროთ ფსკერზე სატყუარა, რეალურად ფსკერზე თევზი არ არის და ჩარტყმებიც არ გვექნება. ამიტომ ვცდილობთ რომ სადღაც ფსკერიდან უფრო მაღლა გავატაროთ სატყუარა და იქ გქონდეს ჩარტყმები. ნახოთ აბა რა გამოგვივა, ესეთი ტაქტიკა გვაქვს არჩეული, აი რასაც გვეუბნება თვითონ თევზის საძიებო მოწყობილობა. დავსვით. კარგი ქორჭილა ჩანს. სიღრმიდან რომ მოდის თან იბრძვისო, კარგია. როკირა პაციფერია რა. დიდალ მამლის პონტია. კარგი ქორჭილოს. ესეთი. ამჯერად დავაყენე იგივე ფანატიკი, მაგრამ კარამელი, ცოტა ისეთი ღია ფერი არის. და მე როგორც ჩანს პირველ გატარებაზე მოვიწონა ქორჭილოს. გავუშვოთ. აი მაგრამ ბიჭო მე დავინახე იბენა წვერზე. კარგია. მეგონი იჯდა პირველი. შენიერი. პავუგზე შენიერად დავსვით თევზი. ესეთი ქორჭილიოს. კარგი ქორჭილიოს, კარგი მაცადე. გაგიშვა. გავუშვით. დასამკირგან. ავტეხეთ. ავტეხეთ ჯერა. ვა. მაინც მივაგენეთ. არა. ცოტა პატარა, მაგრამ იჩი გუმთავარი შედეგია. რასაც ყურს დაიჭი. პაუკი არის, პაუკი. შენი მოტოროილია, ჩემი 007-ია. არის, დავსვით. მოვაგენთ. ქორჭილა. კარგი ზომა სხვათა შორის. აი ესეთი. აი ესეთი ქორჭილიოს დავიჭერეთ. აი შენიერი. ზღათ შორის ესეთ სატყუარაზე ფანატიკის პავუკი, რომელიც ყველა პერიოდში ატყუებს თევზს, როგორც პასიურზე, ასე აქტიურზე. ესეთი ქორჭილა. გავუშვოთ. არა, მოერიდე. დავშვით. ასეთ არა თითად არიფცის. რაც თავარია შედეგი არის, შენიერი ქორჭილიოს. ქორჭილა, როგორი ლამაზი თევზია, ძალიან ლამაზი თევზია რა. ეხლა კიდე ისე რასაკეთებ ქორჭილა. რასაკეთებ ქორჭილა. რასაკეთებ. გაჩერდი? ასკადრულობ ახალგაზრდა. რა აქტიური ხარ, იყო. პატარა ხა არ არის ესეთი განსაკუთრებული ზომა, არა? გაგიჟებულია. ამჯერად მეგობრებო, კიდევ ერთხელ ესეთი კარამელი 002 ფერი, შენიერი, გავუშვით. მონი არის 3 და 9. ახ კიდე თამერტა კარგად, კარგია. შენიერი. აუ, სუმოუჩათლა. კარგი. აი რა გადამაგდა. აი ეს ქორჭილა. შენიერი. კარგი. არ მოდის რა დიდი ზომები სამწუხაროდ, მაგრამ ესეც რა თქმა უნდა შედეგში გვეთვლება და გვერთობით ძალიან კარგად. თავარი ეს არის რომ ვერთობით თევზს ვიჭერთ. აი წალკის ვიდეო ვისაც გაქვთ ნანახი. აი თევზების შემდეგ ისეთ ზომების და ისეთი ჭერის მერე ხო ეგეთი რო არ მეორდება უკვე ცოტა ისეთი ვარიანტია რა უხეშად ვთქვათ გიტრუხდება ფაქტიურად რა პატარა ზომა აღარ მოგწონს მაგრამ ნუ რას ვიზავთ ყველგან ერთ და იგივე ზომის თევზები სამწუხაროდ არ იჭირება ნუ დიდებზეა საუბარი ვისაც არ გაქვთ ეს ვიდეო ნაყურები ნანახი ხო შეგიძლიათ თქვენი ეკრანიდან მარჯვენა ზედა კუთხეში ახლა გამოვა ბმული გადახვიდეთ და ამ ვიდეოს შემდეგ იმასაც ჩაუჯდეთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ჭერა გქონდა და ძალიან მოგეწონებათ ესეთი ვიდეო დარწმუნებული ვარ. უკვე იყო ჩარტყმა.
იმენა პირიდან გამოვიღე. არის მანდ არის დავსვით. სადაგი ეს კიდე ერთი ქორჭილა. აი ასაკი კიდე ერთი ქორჭილა. ესეთი თევზი მეგობრებო, კიდევ ერთი ქორჭილა. იგივე ფერზე ამ ფერმა დღეს ძალიან გაამართლა. ეს არის, გავუშვათ, 1.5 ინჩიანი პავუკი 002 ფერში. იგივე კარამელი. არის დავსვით. საკმაოდ ესეთი ნორმ ზომაა. მოდი. შედარებით უფრო დიდია ვიდრე წინა რამდენიმე თევზი იყო. ეს ხორჭილიოსი. ხორკლიანი, ეკლიანი, საკმაოდ ხარბად აქვს აღებული. აუშთ. რაღაცა დავიჭირე, კარგი ზომა აფონახოთ. რა ზომა, ჯობამბადე მინდა. არ გაიქცეთ, ხო? დიო. ესეთი დღეს ყველაზე დიდი ქორჭილა დავიჭირე. ესეთი შვენიერი, იგივე 002 ფერს. გაუშვათ ჯიგარი. და მეგობრებო, მოკლედ ესეთი სიტუაცია გვაქვს, საკმაოდ პასიურია ქორჭილა დღეს. სამწუხაროდ ბევრის დაჭერა ვერ მოახერხეთ. თუმცა იყო რაღაც რაოდენობა, რომელიც კადრში რა თქმა უნდა მოხდა. იმედი მაქვს რომ მოგეწონათ, ასე თუ ისე იქიდან გამომდინარე რომ თევზი პასიურია, მაინც რაღაც გარკვეული შედეგი დავდეთ. ეხლა მინდა გაჩვენოთ ის სატყუარები, რომელმაც შედარებით უკეთ მოვატყუეს ქორჭილა. პირველ რიგში თავიდან მეყენა Fanatics ბრენდის ესეთი პავუკი, იგივე უბობა. 007 ფერი, მუქია სამისფერი, სადღაც 3 თევზი დავიჭირე და ბევრი ჩარტყმა არ იყო ამ ფერზე, შემდეგ გადავედი ესეთ 002 ფერზე, იგივე კარამელზე, რომელმაც უფრო მეტად გააქტიურა თევზი და უმეტესობა რაოდენობა რაც კადრში მოხდა, დავიჭირე ზუსტად აი ამ ფერის სატყუარაზე. აღნიშნული სატყუარები შეგიძლიათ იხილოთ ონლაინ მაღაზია ერთი ფიშჩიზე და კიდევ ბევრი სხვა ვერსია, რომელიც გამოგადგებათ როგორც პასიური ქორჭილით დასაჭერად, ასევე აქტიურ სეზონზე, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ ყველას. იმედი მაქვს რომ დაალაიქეთ დღევანდელ ვიდეოს, გამოიწეთ არხს ვისაც კიდევ არ გაქვთ გამოწერილი, რადგან აუცილებლად კიდევ დაიდება საინტერესო ვიდეოები. ჩვენ არ ვჩერდებით, მთელი ზამთრის განმავლობაში გვექნება, რა თქმა უნდა, თევზაობა, იქამდე აქტიური შემოდგომის სეზონი იქნება დარწმუნებული ვარ და ვაგრძელებთ მოკლედ კაი თევზაობებს. წარმატებები ყველას და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. აპატროებით.